studija. Მოგესალმებით, პატრიციულ რადიომ სვანელებო, ჟურნალისტი გიორგი ჩოგოშვილი. ღია სტუდია იწყებს მუშაობას, იწყებს სამუშაო კვირას და ორშაბათობით მოგესენება ჩვენ საუბრობთ ხოლმე გადაცემაში პოლიტიკაზე და ეკონომიკაზე. მოგესენებათ ისიც, რომ პოლიტიკაზე ძალიან ბევრი საუბარია ამ დღეებში, თუნდაც იგივე მთავრობაში საკადრო ცვლილებების გამო და უშინ მეორე ტური იყო არჩევნების, თვითმმართველობის არჩევნების, ამის თაობაზეც რა თქმა უნდა პოლიტიკური დისკუსია შეიძლება გაგრძელდეს, მაგრამ იმის გამო, რომ მართლა ძალიან ბევრგან ძალიან ბევრი რამ ითქვა თუნდაც იგივე საკადრო ცვლილებებზე, დღევანდელი ჩვენი გადაცემა ძალიან მნიშვნელოვან, მოდი ვთქვათ, ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან პოლიტიკურ საკითხს ეთმობა, რაც გახლავთ ჩვენი მოქალაქეების, ადამიანების ჯანმრთელობა. და ვისაუბრებთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაზე, უფრო სწორედ ცვლილებებზე, რაც იგეგმება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში. და ამ საუბარში დაგვეხმარება ის, რომ ინფორმაცია მოგაწოდოთ ამომწურავად და რა ხდება საყოველთაო ჯანდაცვაში, ამის თაობაზე იყოთ საქმის კურსში. ბატონი ლაშა ნიკოლაძე მოვიწვიეთ სადაზღვეო საკითხებში, შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრის მრჩეველი. მოგესალმებით, ბატონ ლაშა. დიდი მადლობა, რომ მობრძანდით ჩვენთან გადაცემაში მონაწილეობის მისაღებად და ამ მნიშვნელოვან საკითხებში. იმედი მაქვს, რომ მართლაც ამომწურავ ინფორმაციას მიაწვდით ჩვენს მსმენელებს, რა ხდება, რა სიახლეები გველის ჯანდაცვის პროგრამაში. ჩვენმა მსმენელებმა ალბათ ძალიან ბევრმა ისარგებლა კიდეც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით და ყოველდღიური შეხება გვაქვს ჩვენ ამ თემასთან. ალბათ კითხვებიც გექნებათ ჩვენ უძირფასო რადიო მსმენელებო, ჩვენ სტუმართან. ტელეფონები ჩართულია, ჩვენ ვართ ღია ეთერში, შეგიძლიათ თქვენს დაუსვათ კითხვები სტუმარს. ამისათვის ეს ტელეფონები უნდა გამოიყენოთ 240-91-92 და 240-92-92. რა ხარვეზებია გამოვლენილი კლინიკების საქმიანობაში და რა კრიტერიუმების დაკმაყოფილება მოუწევთ სამედიცინო დაწესებულებებს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ჩართვისას? აი, ერთ-ერთი მთავარი კითხვა ალბათ ეს არის, ხო ბატონ ლაშა? დიახ. და მოდი დავიწყოთ პირდაპირ ამ თემით, ამ საკითხზე საუბრით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მსმენელს. დიდი მადლობა, რომ მომეცით შესაძლებლობა, რომ ასეთ საინტერესო საკითხებზე მოსახლეობისთვის გარკვეული შეჯამება გავაკეთოთ, რა ხდება დღეს საყოველთაო ჯანდაცვაში, რაზე მიდის მუშაობა და მომავალში რა იგეგმება. როგორც მოგეხსენებათ, საყოველთაო ჯანდაცვა 4 წელიწადზე მეტია მიმდინარეობს საქართველოში და იმ თავითვე მოწოდებული იყო, რომ დაეფინანსებინა მხოლოდ კრიტიკული სამედიცინო შემთხვევები, ანუ ის სამედიცინო შემთხვევები, რომელმაც შეიძლება მოსახლეობის გაღარიბება გამოიწვიოს. ამ 4 წლის განმავლობაში რამდენიმე ათეული ცვლილება განხორციელდა საყოველთაო ჯანდაცვისა, რომელიც ძირითადად მოწოდებული იყო ამ პროგრამის დახვეწაზე და ოპტიმიზაციაზე. მე გამოვყოფდი ბოლო ცვლილებას, რომელიც 1 მაისიდან შევიდა ამ წლის ძალაში, რომელმაც მოსახლეობას გარკვეული დიფერენცირება გაუკეთა და კიდევ უფრო მეტი მიწოდება შესთავაზა იქ, სადაც ამის მოთხოვნაა და შეზღუდა იქ, სადაც ამისი საჭიროება ნაკლებად არის მოსახლეობის შემოსავლების მიხედვით. მოგეხსენებათ, ბატონ ლაშა, რიტორიკული კითხვა არ გამოვიდეს, მაგრამ საყოველთაობა ხომ არ დაიკარგა ამით? საყოველთაობა არ დაიკარგა, ანუ დღეს არის გარკვეული მცირედი, თუმცა გარკვეული სერვისი, რომელიც ყველას მიეწოდება მიუხედავად თავის შემოსავლისა. ანუ ჩვენთვის ყველაზე მაღალი ბარიერი გახლავთ წელწადში ადამიანზე 40000 ლარზე მეტი შემოსავალი, მათაც აქვს გარკვეული სერვისი, რომელიც სახელმწიფოდან ფინანსდება. საყოველთაო ჯანდაცვა თავის თავში არ გულისხმობს სხვა დანარჩენ ვერტიკალურ პროგრამას, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს. ეს შეკითხვა ხშირად არის ხოლმე და ამიტომ ამას თავიდანვე ვიტყვი და ყველა სხვა პროგრამა შენარჩუნებულია და საყოველთაო ჯანდაცვა, ასე ვთქვათ, რეფორმას მხოლოდ თავის თავში მოიაზრებს. ანუ საყოველთაოდ რჩება. საყოველთაოდ რჩება, რასაკვირველია. აი, მაგალითად, პირობითად ვამბობ, C ჰეპატიტის პროგრამა ცალკეა, საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა ცალკეა, დიაბეტის პროგრამა ცალკეა, საყოველთაო და ასე შემდეგ. ისინი მუშაობს ისე, როგორც ადრე მუშაობდა და საყოველთაო, ასე ვთქვათ, განიცდის რეფორმირებას. მოგეხსენებათ, რომ ამ პერიოდის განმავლობაში დაგროვდა გარკვეული გამოცდილება, იმიტომ რომ უნდა გვესწავლა ჩვენც და სამედიცინო ინდუსტრიასთან საყოველთაო პროგრამის ძალიან ბევრი პერიპეტიები. მოგეხსენებათ, ყველაზე მთავარი სამი ძირითადი კრიტერიუმი, რომელიც იმ თავითვე იქნა საყოველთაო ჯანდაცვის კრიტერიუმებად აღიარებული, ეს
გახლავთ ხარისხის კომპონენტი, ეს გახლავთ მიწოდომადომის კომპონენტი და ეს გახლავთ ფასის კომპონენტი. სამივე ეს კომპონენტი ერთმანეთში, ასე ვთქვათ, სრულად გადახლართულია და თითეული ამ მიმართულებით კიდევ მეორე რამდენიმე ათეული ცვლილება არის ტექნიკური ხასიათის, მნიშვნელოვანი თუ ნაკლებად მნიშვნელოვანი ამ წლების განმავლობაში. ჩვენ ჯანდაცვის სამინისტროს პარასკევს 10 ნოემბერს ჰქონდა ეგრეთ წოდებული ერთ-ერთი შემაჯამებელი შეხვედრა, წარმოდგენილი იყო 100-ზე მეტი სამედიცინო კლინიკისა თუ ქსელის ხელმძღვანელი და იქ ჯანმრთელობის მინისტრმა გააკეთა გარკვეული პრეზენტაცია დღევანდელი სიტუაციის მიხედვით. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში რომ დარგი ვითარდებოდეს. დარგი ვითარდებოდეს როგორც რაოდენობრივად, ასევე ხარისხობრივად. და იქ იყო წარმოდგენილი კონკრეტული ციფრები, მე მინდა დავაანონსო რომ გარკვეული პერიოდის მერე ეს პრეზენტაცია დაიდება ჯანდაცვის სამინისტროს საიტზე და არაერთი ათეული კლინიკა არის გახსნილი ამ ბოლო 4 წლის განმავლობაში, როგორც 64 რამდენასაც მე ვიცი. დიახ, როგორც თბილისში, როგორც სტაციონარული, ასევე უფრო მეტი კლინიკები არის ამბულატორიული ტიპის გახსნილი, რაც უდავოდ მეტყველებს იმაზე, რომ საინვესტიციო პოტენციალი აღნიშნული მიმართულებით, რომელზედაც რა თქმა უნდა ამის აღიარება არ შეიძლება, რომ ყველაზე მსხვილმა დამფინანსებელმა, ანუ საყოველთაო ჯანდაცვამ, მისმა სტაბილურმა წარმართვამ, მისმა სამართლიანმა გადანაწილებამ, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი როლი მოახდინა. ანუ დღეს საქართველოში საინვესტიციო გარემოს თვალსაზრისით სამედიცინო მიმართულებები საინტერესოა. საინტერესოა არა მარტო დაფინანსების, არამედ იმ პროგრესის მიმართაც, რომელიც ხარისხის თუ ახალი მეთოდოლოგიების მიმართულებით ვითარდება. ეხლა დავიწყოთ ის, ასე ვთქვათ, უფრო ღრმად ჩასვლა, სანამ ზარები გვექნება, რომ ვისაუბროთ. ზარები გვაქვს და ამიტომ მაშინ სიტყვა არ დაევიწყოთ, ბატონაშა. რა თემითაც გნებავთ, გაგრძელება, შემდეგ გააგრძელებთ, ახლა ჯერ მივიღოთ მსმენელის შეკითხვა. დიახ, გისმენთ, ალო. ეთერში ხართ, გისმენთ. გამარჯობა ბატონო გოგი. გაგიმარჯოთ. მოგესალმებით. Ну, ეხლა უმადურობა იქნება, რომ აი ეს ღონისძიებები რაც ამ ბოლო წლებში განხორციელდა, ის ადამიანმა ვერ დაინახოს და არ შეაფასოს. მაგრამ ერთი არის, ასე ამ მედიკამენტების ღირებულება ისევ ისე. ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, განსაკუთრებით პენსიონერი ხალხისათვის. აი, ნუ ეხლა მე ეტალონი არა ვარ, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ჩემი პენსიის, სრული პენსია, ხო, საკმარისი არ არის კიდევ მედიკამენტებისათვის. და ასე არის პენსიონერების ძირითადი ნაწილი. განხორციელდა ეხლა გასულწეს მაგალითად ღონისძიება, რომ ერთ რაღაც სიმბოლურ ფასად რაღაც ის. ეს არაფერი არ არის, მე თუ მკითხავს ეხლა ვინმე არა, ეს არაფერი არ არის ისეთი, ეს არ ამგონია რომ ამა რაიმე ეფექტი მოიტანა ისეთ. იქნებ ამაზე მიიღოს კონკრეტული ღონისძიება სახელმწიფო. დიდი მადლობა. მადლობა ზარისთვის, აუცილებლად გიპასუხებთ. ბატონო, ჯერ მსმენელს უპასუხოთ. მოდით უპასუხოთ, მაგრამ რა ხდება ისეთ ამ საკითხზე რომ დაიწყოთ ახლა თქვენ საუბარი, ალბათ მხოლოდ პირდაპირი პასუხი არ გამოვა და ესეც მართალია, კი ბატონო. მაშინ დაველოდოთ სხვა მსმენელს. ის რეფორმაც, რაც უბრალოდ რეფორმის ის ეტაპი, როდესაც ჩვენმა სამედიცინოს რომ ახსენა ერთლარა სიმბოლურ ფასად, რომ ადამიანებს შეუძლიათ მედიკამენტებს შეძენა, არ ამ ადამიანს არ აკმაყოფილებს და აი რამდენად კარგად იმუშავა, ესეს მინდოდა მეკითხა. მოდით მაშინ ოდნავ მოგვიანებით, არ ნუ დაგვემდურება ეს მსმენელი, აუცილებლად გიპასუხოთ, მაგრამ ცოტა მოგვიანებით ჯერ გააგრძელებს ბატონი ლაშა აი ამ ახალ ეტაპზე საუბარს. დიახ, მოგეხსენებათ რომ საყოველთაო ჯანდაცვა იმ თავითვე იყენებდა დაფინანსების ყველა მოდელს, როგორც შეიძლება არსებობდეს მედიცინაში. მოპატრონოში კიდევ გველოდა თურმე მოპატრონო. კი ბატონო, მოუსმინოთ მსმენელს. კი, მივიღოთ. დიახ, გისმენთ, ალო. მოგესალმებით. გამარჯობა. წამლივდით, ეხან აღნიშნა მსმენელმა. კი ბატონო, და ცოტა მოგვიანები აუცილებლად გიპასუხებთ, კი? ბატონო? და პასუხი იქნება. აი, დაემადა კი, მაგრამ რომელსაც არ დაემადა, სამაგიეროდ წონა თავში განახევრეს. აი, უბრალოდ ჩამოგეთვლით 1-2-3 რომ ეს ხშეა თხმარობდი. ხელს ვერ მოგდებ რომ ამოიღო იმ თავისი გუდიდან. იმდენად ნახევარია და ეს რაღა არ ვითომ არ მოამატეს, მაგრამ სამაგიეროდ განახევრეს. ორჯერული მოხუცილად ახალგაზრდა ხო ვიცით. პლუს კიდევ და ეს რომ არის დახმარება წამლებთან დაგაგებით. მადლობილებაც რო იყვიან ზებურად ხალხს გაგალი გააგდებინო, მაგრამ სამი ტაბლეტი რო 100 ლარი ჯდება შიც
ხერია, სამი წარდამნედი. დანარჩენი 10 დავადება და 5 და 6 რაღაცა წერო, მაგრამ ისიც არ დამიმადეს. ერთადერთი ტკივილი, რომელიც ხერხემალია, სამი კომპლექტი, სამი ეს არის შეთ. სამი ერთად უნდა მიიღოთ, რა და არც ერთი. და ასეთ რაღაცა გაწევ, რაღაცა წეს ექიმი, რაღაცა ატვალებ ჩვენ დარბივად, ხანდახში ხანისე. გამეთვალისწინოთ, ან მოხუცი, ან პირველ რიგში კი ბატონო ახალგაზრდები, მაგრამ თუ არ არის საშუალება, იმედი რომ გვაქვს, მაშინ იმედს რომ გამოგვჩემთ. მადლობთ. კარგი, გასაგებია, მადლობა. ბადლაშა, როგორ მოვიცეთ? მოდით მაშინ რახან მედიცინა მედიკამენტების საკითხმა წამოიწია, მაგრამ კი ბატონო. ესე იგი, მივესალმები ორივე მსმენელს, ძალიან აქტუალური საკითხია, დამერწმუნეთ. მე უბრალოდ შევახსენებ გლობალურად ყველას, არა მარტო ამ მსმენელებს, რომ საქართველოს ეკონომიკიდან გამომდინარე ჩვენ შეზღუდულები ვართ იმ ბიუჯეტში, რომელსაც სახელმწიფო გამოგვიყოფს. და არა მარტო ეს ბიუჯეტი, არამედ ჯამურად ის თანხა, რომელიც თითეული ადამიანის კურნალობაზე იხარჯება, სამწუხაროდ რამდენჯერმე და ხშირ შემთხვევაში ეს რამდენჯერმე არ არის 10 ჯერ და არ არის 15 ჯერ, უფრო მეტ ჯერ ნაკლებია ვიდრე განვითარებულ ქვეყნებში. ანუ ჩვენ რესურსებში, მათ შორის სახელმწიფოს მიერ გამოყოფილ რესურსებში ძალიან შეზღუდული ვართ. ამიტომ ვცდილობთ, რომ ეს რესურსები, ესე ვთქვათ, ეტაპ-ეტაპ ზრდასთან ერთად მოვარგოთ იმ პირველად საჭიროებებს, რომლებიც არსებობს. და ეს იყო სწორედ იმის განმაპირობებელი, რომ მედიკამენტების ეტაპი დაიწყო მაშინ, როცა ამის რესურსი გამოჩნდა და დაიწყო მხოლოდ იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც 0-დან 100,000 სარეიტინგო ქულამდე აქვთ, ანუ ფინანსურად ყველაზე ძალიან უჭირთ. და თან ყველა დაავადებაზე არა, რომელიც უფრო ყველაზე დაავადებაზე არა, ამაზეც გადავალ და მოგეხსენებათ, რომ ეს ის ამ კატეგორიაში გარკვეულწილად მოყოლილი არიან პენსიონერებიც. ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ პენსიონერები დალხენილად ცხოვრობენ, მაგრამ პირველი ნაბიჯი დასაწყისისთვის განისაზღვრა სწორედ უკიდურესად შეჭირვებული ადამიანებისთვის. რაც შეეხება დაავადებებს, ეს იყო 4 ყველაზე გავრცელებული ქრონიკული დაავადება, რომელსაც ქრონიკული მოგეხსენებათ, კურნალობას არ ექვემდებარება და ეს ადამიანმა მუდმივად უნდა მიიღოს წამალი, რომ დაუსტაბილურდეს ამა თუ იმ მიმართულების ჯამთელობა და რომლებიც პრაქტიკულად პერმანენტულად აღარიბებდა ასეთ ადამიანებს. ეს რეკომენდაციაც იყო მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციიდან აღებული, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ რომელიც არის ყველაზე ფართოდ გავრცელებული, იმას უნდა ესე ვთქვათ შეუტიო და იქ ვიყავით სწორედ. ამ მომენტში მიმდინარეობს მუშაობა და პირველ რიგში მე როგორც თავში აღნიშნე, ბიუჯეტთან მიმართებაში, ანუ ჩვენი ჯანდაცვისათვის, საყოველთაო ჯანდაცვისათვის გამოყოფილი ბიუჯეტთან შეფარდებაში, რომ კარგად გავაანალიზოთ, გვაქვს თუ არა რესურსი, რომ პირველი ვარიანტი გავაფართოთ ამ წამლების დაფინანსების არეალი, ანუ გავავრცელოთ სხვა ადამიანებზეც, ან ამ იგივე ადამიანებისთვის დავტოვოთ ხელმისაწვდომობა, უბრალოდ მოუმატოთ დაავადებების რაოდენობას. ანუ ძალიან მოკლე ხანში მე იმედი მაქვს, რომ საზოგადოება ამის შესახებ შეიტყობს, ჩვენ ვაკეთებთ ანალიზს, მოგეხსენებათ, ეს სულ ახლა ხანს დაიწყო მედიკამენტების ფაზა, რომელთაც ჩვენ ასე ვთქვათ პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადავდგით, იმიტომ რომ ჩვენ ეს დაპირება გაცემული ჰქონდა და ვთქვათ შესრულება ამისი რეალიზაციაში შევიდა. და კიდევ ვიმეორებ, ძალიან მნიშვნელოვანია დავაკვირდეთ, სწორი ანალიზი გავაკეთოთ და შემდგომ გადავდგათ ნაბიჯები ან მოსახლეობის რაოდენობის გაფართოების, ან იგივე რაოდენობისთვის მედიკამენტების ასე ვთქვათ გაფართოების მიმართულებით. ანუ ამ მიმართულებით მუშაობთ? ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად. ეს არის ერთ-ერთი ის კრიტერიუმი, რომელზეც ახლა მიდის ძალიან აქტიური მუშაობა და მომავალში ამ მიმართულებით იქნება ცვლილებები. გველოდება კიდევ ორი მსმენელი, ბატონაშა, გისმენთ, ალო. მეორე ჩავწოთ, ეს გაეთი შეეტყობა. დიახ, გისმენთ, ალო. გამარჯობა. დაგიმარჯოთ. ასე შეკითხვა მაქვს. დიახ, ბძანეთ. ერთი ოჯახი შეუწყვიდა დახმარება და მაღალი ქულები მისცეს. უმუშევრები 2-4 ქვარი. და ძი პენსიონერები არ არიან და როზაჭიეს და სტაციონარში კურნალობან და რომზაჭიდა სამწუხაროში ოპერაცია. ეკუთის ვარა უფასოს. გასაგებია, მადლობა. ბატონაშა, დაფიშე ესე ბაზიდან არის ამოღებული და ეკუთნის თუ არა უფასოს? დიახ, ეკუთნით. რა თქმა უნდა, შეიძლება ისეთივე დაფარვა აღარ ქონდეთ, როგორც სოციალურად დაუცველებს. მაგრამ ასეთი ადამიანისთვის დაბალანაზღაურებადი, იმიტომ თქვენ როგორც ძანეთ, უმუშევრები არიან ადამიანებისთვის, საყოველთაო ჯანდაცვა მუშაობს ეგრეთ წოდებული საბაზისო დაფარვის მოდელით, რომელიც უფრო ნაკლებია ვიდრე სოციალურად დაუცველებისთვის. მაგრამ იქაც მნიშვნელოვანი დაფინანსება გათვალისწინებს. კიდევ ერთი მსმენელი გველოდება, გისმენთ. ალო. გამარჯობა. გაგიმარჯობა. მე მინდა ერთი რამე ვთქვა რა, აი ძალიან გულწრფელად და ძალიან გულახდილად. ძანეთ. ჩვენ ასე გადულობ პენსიონერებს მინდა მივმართო.
აი დედაჩემი მაგალითად ზეკ ხო 15 ხდება 90 წლის და არასოდეს არავისთვის არ მიუმართავს არასოდეს რა ვიცი ელემენტარული წამალი კი გასაგებია მაგრამ იცით რა მე მგონი გადაჭარბებულია ეს ყველაფერი აი პენსიონერებს რაღაცები აკლიათ ასე ისე შეხედოთ სახელმწიფოს რა დღეში ვართ ჩვენ დანარჩენები ვით არავართ პენსიონერები გამიგეთ გასაგებია გასაგებია დიდი მადლობა ჩვენ რა თქმა უნდა ვერავის ამას ვერ დაუშლი და ვერავუგზავნოთ რომ რამე სურვილი არ გამოთქვას თუნდაც მოთხოვნის უფლება აბსოლუტურად ყველას აქვს გასაგებია ამ სვენელის პოზიცია აბსოლუტურად გასაგებია მადლობა თქვენ ჩვენ უბრალოდ რადიო სვენელო მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ სვენელები როდესაც რეკავენ პენსიონერები და რაღაც თუკმა ყოფილი არიან მოდი დაუტოვოთ მათ ეს უფლება კიდევ ერთი გველოდება ბატონაშა თქვენ უნდა უპასუხოთ ამას გისმენთ ალო გამარჯობათ. გაგიმარჯოთ. მე ჩემი მოსაზრება მაქვს სხვა კუთხით და შევხედოთ ამას. მონოპოლი საქმეს აქ ადგილი ერთ თავისავად აქ. აჰა. რუსეთი არ არის ჩვენი იმპერია, იმდა ზამდა ჩვენი სახელმწიფოა ჩვენი იმპერია. წამალთან როცა გექნება დამოკიდებულება და ექიმთან всё ის ოჯახი უკვე გაკოტრების ზღვაზე მიდის უკვე. ის თუ ქრონიკულზე გადავიდა ხო საერთო დაალბა დაალომბარდეს ოჯახს. ესე იგი, სანამ ჯანმრთელებიათ დაიღოთ და თუ რაღაცა შეგდაგვემართა, მაშინ ხო დაიღუპე და დაიღუპა და არც უკვე ჩასწავ. თურქეთში გადადიან იმას დაქვია რაღაცა იმაც კრეფენ ქალები რაღაცა ჩაი თუ რაღაცა მუშაობენ და აც ვარათ. იყიდა ესე იგი რაღაც წამალ და აქ ის 90 ვარ. ის წამალი ჩვენთან. 45 იყიდა რაღაც წამალი და ჩვენ და ღიმდა 300 ვარ. რაღაც წამალია კიბოზავადების რაღაც არ ვიცი რა წამალია. წარმოგიდგენიათ რა გვინდა? რატო გვაბავთ? რატო გვამათხობთ? ის უნდა ეს ერთხელაც და ამას არ შეიძლება გათავისუფლონ ეს. გათავისუფლონ და ხალხი თვითონ იყიდის ამას. რა გათავისუფლო ვინ რას გულისხმობ ბატონო მე ერთხელაც იტო გვითხარით რის გათავისუფლებას გულისხმობ რა გინდა ეს მორიელი გიყვას ეს სანამ ეს მორიელი იქნება ეს ბიზნესა ჩვენ და მაგამდე ჩვენ არაფერი გვეშველება რა ჩავთოთ კიდევ ერთი მსმენელი და კიდევ მე მინდა ვთხოვო ჩვენს რადიო მსმენელებს რომ კორექტული ვიყოთ ერთმანეთის მიმართ, მსმენელების მიმართ, გვისმენს უამრავი ადამიანი და გამოთქმები შევარჩიოთ. გველოდებათ, ეხ გისმენთ, ალო? ალო? ეხ. მოგესალმებით, ბატონო გოგი. დიდი პატივისცემით. თქვენს თემასთან ასეთი შეკითხვა მაქვს. ბრძანეთ. აი ის 4 კრიტერიუმი, რომელიც ლარში იღებს ამას. მე ვარ 80 წელს მიღწეული მარტოხელა სოციალურად დაუცველი გლაუკომით დაბადებული. 10 წელი დავდივარი კლინიკაში მუდმივად ეკმებით მეტალყურების ქვეშ და თვალის წვეთები, რომელიც მე მუდმივად მჭირდება, ისეთი ძვირიღის, აი 250 მილიგრამიანი 38-40 ლარი, რომელიც მე თვეში ორი მჭირდება. მხედველობა შეზღუდული ადამიანი, მხედველობა დაკლებ, არ არის ქრონი, გლაუკომა არ არის ქრონიკული დაავადება. ამაზე ძიმე დაავადება, ამაზე საშიში ადამიანის სიცოცხლის უსინათლობა, რომელი დაავადებაა კიდე. მადლობთ კიდევ ერთი შემენელი გველოდება, გისმენთ, ალო? ალო, გამარჯობა. გაგიმარჯოთ. ბატონო გოგი, მოგესალმებით, მე სამები ჩვენს თომარს. მე ამ ჯანმრთელობის ამბავზე გამოვედი და ვთქვი, მე პენსიონერი კაცი ვარ, ჩაწოლილი. 80 წლის. სასწრაფო კაცი და ჩემი სამფანდა სამყოფო რესპუბლიკური. ჩემი კი ნაღბელმა, ნაღბელმა და იმათმა მენეჯერმა ალბათ ის პენსიონერებს როგორ უნდა მოექცენ და რა უნდა გადაიღო. კარგად გამათხავეს 1500 ლარი კარგად გადამახტევინეს, თუ რამე ასაღები მქონდა ვალი ავიდე და ისე გამისტუმრეს, გავიდა 5-6 წელი ჯერ კიდე ვერავარ თარგად. ეგ არაფერი, მაგრამ საქმე იმაშია მე ადრესს ვიდა კიდე ვიმეორებ. დღეს ჩვენთან ქვეყანაში ჯანმრთელობის დაცვაზე კი არ არის ლაპარაკი სამინისტროში. აქ არის ეფექტიური ამ
ფორმების გამოყენება და კურნალობის სამინისტრო უნდა დავარქოთ ამას. და ვინ როგორ შეძლებს და ვინ როგორ გამოწურება ამას, ეს სხვა საკითხია. დიდი მადლობა. მადლობ ძარისთვის. ბატონო შავა, უპასუხოთ თუ შეიძლება მსმენელებს. მართალია ჩვენ გვინდოდა რეფორმაზე უფრო მეტი ინფორმაცია მიგვეწოდნენ, მაგრამ მსმენელების შეკითხვებს ყოველთვის ვანიჭებთ ხოლმე უპირატესობას. არ ვიცი, აი ამ ბატონს მე მაგალითად უპასუხე, რომელიც ამბობდა, რომ ზედმეტი ასე ვთქვათ საჩივრები და ეს არ არის საჭირო და რაც შეუძლია სახელმწიფო იმას აკეთებსო. მე მას უპასუხე, რომ თუ კი ადამიანი გამოთქვავს რაღაც გულის ტკივილს და პრეტენზიას, მას ამის უფლება აქვს და ვისაც როგორ შეუძლია ისე. დიახ, რა თქმა უნდა, ამისი აღიარება, რომ ესე ვთქვა, ძალიან ადვილია, იმიტომ რომ ყველა ვხედავთ, რომ ჩვენ ჯერჯერობით ვართ ღარიბი სახელმწიფო და ამოვდივართ იმ ეკონომიკიდან, იმ ფულიდან, რომელსაც ჩვენი ეკონომიკა აგენერირებს და მართალი ბძანეთ, სამწუხაროდ ძალიან ბევრი საქართველოს მოქალაქე წასულია უცხოეთში, რომ ელემენტარული ესე ვთქვა სარჩოს თანხები იშოვოს. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მოქმედებს ჯანმრთელობის დაფინანსებაზეც და ჩვენ მიუხედავთ იმისა, რომ წლიდან წლამდე საყოველთაო ჯანდაცვის ბიუჯეტი იზრდება, მაინც ვერ ფარავთ იმ მოცულობას, რომელიც შეიძლება ასე ვთქვათ გარკვეულწილად მთლიანად პასუხობდეს იმ გამოწვევებს, რაც დღეს ჩვენი ღარიბი საზოგადოების წინაშე დგას. რაც შეეხება წამლების ასე ვთქვათ ფას, მე ირიბად მინდა შევეხმიანო ამ ამბავსაც და თქვა, რომ ამაზე რა თქმა უნდა მიმდინარეობს ესე ვთქვათ ფიქრი და მსჯელობა, თუმცა საქართველოში დღესდღეობით ისეთი ლიბერალური სისტემა, რომელიც განაპირობებს წამლის შემოტანის სიმარტივეს და ღია ბაზარმა მეტწილად უნდა დაარეგულიროს, ღია კონკურენციამ უნდა დაარეგულიროს ასეთი წამლების ფასები. თუმცა კიდევ მეორე, ამას უფრო მეტი ყურადღებით მიდევნება სჭირდება და ეს არ არის პირდაპირ ჩემი კომპეტენცია, მაგრამ დავეთანხმები, რომ გარკვეულ ნაწილად მუშაობა ამ მიმართულებით საჭიროა. რაც შეეხება ქალბატონს, რომელმაც ბრძანა, რომ გლავკომის წამალი სოციალურად დაუცველისთვის, ანუ საუბარი არის ამბულატორიულ წამალზე, რაც ბინაზე უნდა ასე ვთქვათ მიიღოს, ასეთი წამლები ჯერჯერობით არ ფინანსდება. მე სწორედ ამაზე ვლაპარაკობდი ქალბატონთან, რომ ჯერჯერობით 4 ყველაზე გავრცელებული დაავადება, მე მესმის, რომ თითოეულ ადამიანს, რაც ჩივილიც აქვს, ის არის მისთვის გადაუჭრელი პრობლემა, მაგრამ ჩვენ ავიღეთ ვთქვათ ისეთი დაავადებები, რომელთა შემთხვევაში წამლის არ მიიღება შეიძლება ლეტალური შედეგით დამთავრებულიყო. ეს არის მაგალითად გულის ზრდა დაავადებები, სასუნთქი გზების დაავადებები, რომლებიც მერწმუნეთ, რომ რა თქმა უნდა, მე არ დავიწყებ შედარებას, ყველა ჩივილი ჩივილია, მაგრამ არის ყველაზე მეტად გავრცელებული და შესაძლებელია ლეტალური შედეგი გახდეს. ანუ სიცოცხლისთვის აშიში გასაგებია. ამიტომაც მე წეღამ თქვი, რომ ჩვენ ამ მომენტში ვაკეთებ ზუსტად ანალიზს, რომ წამლების ჩამონათვალი გავაფართოთ დაავადებების მიხედვით, თუ ადამიანთა ასე ვთქვათ სეგმენტი გავაფართოთ მიწვდომადობის მიხედვით. აი ამ ორი ასე ვთქვათ ნაწილიდან აერჩევა ალბათ საუკეთესო და ეხლა მე არ მინდა სიტყვა დილემა დავარქვა, მაგრამ ამ მოცემულობაში ვიმყოფებით და გვინდა, რომ ამ მიმართულებით ასე ვთქვათ უახლოეს ხანებში გარკვეულ ცვლილებებს გავაკეთოთ. თუ ეს აღმოჩნდება და ჩაითვლება და კიდევ მეორე ამაში ჩართულები არიან არამარტო ქართული, არამედ უცხოური ექსპერტები, ანუ როგორ წავიდეს და ის მწირი თანხები რა მიმართულებით დავხარჯოთ, მერწმუნეთ, რომ კმაყოფილება იმ ადამიანებისა, რომელმაც შეძლეს და უკვე პირველ ერთლარად და მე მახსოვს, რომ პირველივე დღეს ამაზე მონიტორინგი ხორციელდებოდა, რომ ადამიანებს პირველივე დღიდან და ანონსების პირველივე დღიდან, მე შაბათი იყო თუ კვირა, აღარ მახსოვს, მიწვდომადობა ქონოდათ სრული და იმათი ესე ვთქვათ კმაყოფილებაც უკვე ჩვენთვის გარკვეული პარამეტრია და ეს კმაყოფილება რა თქმა უნდა სხვებსაც უნდა გავავრცელოთ. თუმცა კიდევ მეორებ, ჩვენ ამოვდივართ იმ რესურსებიდან და იმ ოპტიმალური რეკომენდაციებიდან, რომელსაც როგორც ქართველი, ასევე უცხოელი ექსპერტები გვიწესებენ დაავადებების მიხედვით. ბატონო, ვიდრე ამ ბოლოს არ უპასუხებთ, რომელიც უშუალოდ მართლა კლინიკას ეხება და გადავიდეთ ალბათ ბოლოს და ბოლოს კლინიკებზე. აი, ერთ ადამიანსაც უპასუხებ რა, მე თანხა რაში გადაახდევინეს ამ ადამიანს, მე უბრალოდ ინფორმაცია არ მაქვს და შესაბამისად ზუსტ პასუხს ვერ გაქცევთ, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ეს ამბავი ჩავლილია, თქვენ თუ ფიქრობთ, რომ საყოველთაოს უნდა გადაეხადა ეს თანხა და თქვენ ზედმეტად გამოგართვეს, ამისთვის უნდა მიმართოთ აუცილებლად ცხელხას. თქვენ მოგეხსენებათ, რომ მიმდინარე
მდგომარეობის დროსაც ყველა კლინიკაში არსებობს საყოველთაო ჯანდაცვის მონიტორი, რომელიც ყოველდღიურად მორიგეობს კლინიკებში და ის ასე ვთქვათ პირდაპირ კონტაქტში ჩედის და ასეთ თემებს ადგილზე გადის ხოლმე. თუმცა თუ კიდევ მეორე უკვე ჩავლილ თემაზეც კი თქვენ თვლით, რომ საყოველთაოს უნდა გადაეხადა და რაღაცა ზედმეტი მოსთხოვეს, უნდა მიმართოთ 15.05 და ეს შემთხვევა განსაკუთრებულად განიხილება და ჩვენ არაერთი შემთხვევა გაქვთ, როცა იყო ასეთი გადაცნობები და შესაბამისი რეაგირება მიეცემა ხოლმე. ეს რა თქმა უნდა გადადის პირველ რიგში კლინიკისთვის საკმაოდ მძიმე ჯარიმებში და ამიტომაც ჩვენ მეტი რესურსი არა გვაქვს ხო კლინიკას ვაჯარიმებ თუ ასეთ შემთხვევა და თუ რაიმე სხვა სამედიცინო დარღვევა შემდეგ გადადის უკვე ლიცენზირების განხილვის ნაწილში, სამედიცინო რეგულაციის ნაწილში. კიდევ ერთი მსმენელი ჩავთო და შემდეგ მე უნდა ვთხოვო რადიო მსმენელებს, რომ დაახლოებით 10-ოდე წუთი ალბათ აღარ მივიღებ ზარებს, ვინაიდან ბატონმა ლაშამ გვინდა რომ მოგვაწოდოს ინფორმაცია რეფორმის მიმდინარეობის შესახებ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია კლინიკებს ეხება. ჩვენ უფასო რადიო მსმენელობა ერთ-ერთი ბოლო ზარი სწორედ კლინიკასთან დაკავშირებით იყო. ბატონმა ლაშამ ურჩია კიდეც ამ მსმენელს, რომ თუ არასწორად თუ მიაჩნია რომ არასწორად გადაახტევინეს, როგორ უნდა მოიქცეს, ასე რომ კლინიკებზე მოგვიწევს დაახლოებით მინიმუმ ერთი 10-ოდე წუთი ინფორმაცია, რომ მივიღოთ ჩვენი სტუმრისგან. ჯერ შეგახსენებთ, რომ სადაზღვეო საკითხებში შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრის მრჩეველი ბატონი ლაშა ნიკოლაძეა ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. იმასაც შეგახსენებთ ჩვენ ძირფასო რადიო მსმენელებო, რომ გადაცემა ღია ეთერში, მაგრამ მეორდება, უბრალოდ იწერება და თუ განმეორებით მოსმენეს სურვილი გეკნებათ, შედი ჩვენს ვებგვერდზე, რომლის მისამართი rttv.gr და იქ ღია სტუდიას რადიო გადაცემას იოლად მოძებნით rttv.gr, ასეთი მისამართ ასეთ ინტერნეტ მისამართზე უნდა შეხვიდეთ და შეგიძლიათ რომ განმეორებით მოისმინოთ და ნახოთ კიდეც ეს გადაცემა. ახლა კიდევ ერთი მსმენელი მივიღოთ ბანულაშა და შემდეგ რა თქმა უნდა იმ რეფორმის ძირთან საკითხებზე აქცენტები უნდა გავაკეთოთ და მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენს მსმენელებს რა ხდება. გისმენთ? ალო. ალო, მოგესალმებით. გამარჯობა. გენაცოლე, ჩვენ დიდ მადლობას გიხდით იმაში იმისთვის, რომ გვიფინანსებთ ამ წამლებს. უბნის ექიმის მეშვეობით, რასაც ჩამოგვიწერენ, იმას გვაძლებ, მხოლოდ 100 ლარის ფარგლებში. ეგეც ძალიან კარგია, მაგრამ ექიმის გარეშე რაღაცა იმ მომენტისთვის, რაც გჭირდება, მე სხვა წამალი არ შეიძლება ფულადი იმით გადაგვიხადოთ, წამლების ფული, ვინემ რომ ერთდროულად გამოვიტანო ის წამლები და მე სხვა მჭირდება და აღარ გამოგვდის. გასაგებია, გიპასუხებთ ბატონი ლაშა ამ შეკითხვაზე. მადლობა რომ დაგვირეკეთ. ვიდრე თქვენ უპასუხოთ ბატონ ლაშა, თუ შეიძლება თქვენის ნებართ ორი უდე სიტყვით მინდა იმ ბატონსაც უპასუხო, რომელმაც კონკრეტული პიროვნება ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილი მოიხსენია ძალიან უარყოფით კონტექსტში და მინდა გავიხსენო მოკლედ აი პირველი პრეზიდენტი სულ ახალი მიღწეული იყო დამოუკიდებლობა და პირველ ნაბიჯებს დგამდა ჩვენი საზოგადოება, ჩვენი ქვეყანა, რომ ქუჩაში უბანში ასეთი საუბარს მოუყარი ყური, სიგარეტი გაძვირდაო და როგორც ქუჩას ეკადრება ისეთი უცუდი სიტყვებით მოიხსენია პრეზიდენტი. არ შევარჩინე მე ამ ადამიანს, იმიტომ რომ ასე პრიმიტიული აზროვნება, ასეთი პრიმიტიული მიდგომა და ერთ ადამიანზე რაღაცის გადაბრალება წარმოუდგენელია ბატონებო, არ შეიძლება ასე მით უმეტეს პიროვნებაზე. ну агар მე და ახლა სიტყვა გავაგრძელო, რა რეები აქვს ნაკეთები ამ ადამიანს ქვეყნისთვის, თითოეული ჩვენგანისთვის, საზოგადოებისთვის და ასეთ კონტექსში მოხსენება ნამდვილად არაეთიკური კი არა, ცოტა უფრო შეიძლება სხვა სახელით დაერქვეს ამას. და მინდა გთხოვოთ კიდევ ერთხელ აქედან გამომდინარე რომ როდესაც გვირეკავთ უამრავი ადამიანი გისმენთ და მათ ეცით პატივი, ეცით საკუთარ თავს და ეცით იმ ადამიანებს პატივი, ვინც გისმენენ. ბატონაშა, თუ შეიძლება ამ ქალბატონსაც უპასუხოთ, ფულის დიდი ხანი ამაზე არის საუბარი, მაგრამ კიდევ არ მომდებას დავამატებ და ვიტყვი რომ ძალიან შორს ვარ იმას რისკან რომ ვინმეს რამე ესე თქვა მიუთითო ან რეკომენდაცია მივცე, მაგრამ მე ვისურვებდი რომ ვიცხოვრო იმ ქვეყანაში, სადაც სამოქალაქო საზოგადოება გაცილებით უფრო მაღალ პასუხისგებლობას იგრძნობდა. ეს შეეხება აბსოლუტურად ყველას, როგორც სამთავრობოს, ასევე არასამთავრობოს და ნებისმიერ პიროვნებას, გაცილებით მეტ პასუხისგებლობას იგრძნობდა და სამოქალაქო საზოგადოება უფრო მეტად ძლიერი და უფრო მეტად დაფიქრებული და უფრო მეტად პასუხისგებლობის მატარებელი იქნებოდა. მე ვთვლი, რომ ეს არის სწორედ ჩვენი
განსხვავება ჯერჯერობით იმ ცივილური სამყაროსგან, რომელსკენაც ჩვენ მივისწრაფით. ანუ სამოქალაქო საზოგადოების სიძლიერე და მისი პასუხისგებლობა, მისი ინტელექტი და ასე შემდეგ. თუმცა, რა თქმა უნდა, ღარიბ ქვეყანაში ძალიან ძნელია ასეთი საზოგადოების მიღწევა, მაგრამ ნაბიჯნაბით ჩვენ უცილობლად აქეთ უნდა წავიდეთ. სხვა გამოსავალი უბრალოდ არ არსებობს. რაც შეეხება ამ ქალბატონის მოსაზრებას, რა თქმა უნდა, თანხებით გაცემა წამლების ნაცვლად არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი რამ, იმიტომ რომ ჩვენ ამ წამლებს ყიდულობთ დაახლოებით 3-4ჯერ უფრო იაფად, ვიდრე თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ღია გაყიდვაში, ქალბატონო. შესაბამისად, ის მოდი შევთანხმდეთ, რომ წამალი ადამიანმა უნდა დალიოს მხოლოდ ექიმის, ასე ვთქვათ, რეკომენდაციის და ექიმის მითითებით. სხვა შემთხვევაში წამალი შეიძლება იყოს უკუ ეფექტის მატარებელი და პირიქით ზიანი გამოიწვიოს. ანუ როგორც რაოდენობა, ისევე დანიშნულება უნდა იყოს წამლის სრულად დაცული. ამ წამალზე სახელმწიფოს მიღწეულია გაცილებით უფრო იაფი, ჯერადობით უფრო იაფი ფასი, ვიდრე თქვენ შეგიძლიათ ეს ღია გაყიდვაში შეიძინოთ. ამიტომ თქვენთვის თანხით მოცემა იქნება აბსოლუტურად არაეფექტური და აღნიშნული ქმედებები არც ახლა და არც მომავალში განხილული არ იქნება. და თუ შეიძლება ახლა გადავიდეთ მართლაც იმ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, რაც ეხება კლინიკებს. ამ თაობაზე თქვენ უკვე მოგვაწოდეთ ინფორმაცია, ბატონაშა, რომ მინისტრს ჰქონდა შეხვედრა არასკევს. მე ამ საკითხზე აი ცოტა მოვლენებს წინ გავასწრებ და იმ ბატონსაც უპასუხებ, რომელიც შეიძლება სამართლიანადაც კლინიკის უკვაყოფილო იყო, მაგრამ ეს კიდევ ასე ვთქვათ გასარკვევია. მოგეხსენებათ, ყმადაღებული თემა არის სელექტიური კონტრაქტირების ნაწილი. ანუ საყოველთაო ჯანდაცვამ გამოთქვა ამისი, გააკეთა ამისი ანონსი, რომ თუმცა აღნიშნული რეფორმა დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობის ნაწესში უკვე დაწყებულია, ეს შედარებით ვიწრო არის და მცირე, ასე ვთქვათ, არეალია და იქ უფრო ადვილი იქნებოდა, რომ პილოტი ჩაგვეტარებინა. ამ გამოცდილებას ჩვენ სხვა მიმართულებითაც გავიზიარებთ, ის რისი გაზიარება შეიძლება და მაგალითად სელექტიური კონტრაქტირება განაპირობებს იმას, რომ კლინიკების გარკვეული ნაწილი, რომელიც გარკვეულ პირობებს არ შეასრულებს საყოველთაო ჯანდაცვასთან მიმართებაში და მე ერთ-ერთ მათგანს ვიტყვი და აღნიშნული შეიძლება შეეხებოდეს იმ კლინიკებს, რომლებიც სისტემატიურად არღვევენ საყოველთაო ჯანდაცვის წესებს. ეს არის რეპორტინგის წესი, ეს არის დოკუმენტების მიწოდების წესი. შესაძლებელია დროებით ან მუდმივად ამოღებული იქნას დაკონტრაქტების სიიდან. ანუ ჩვენ იმ კლინიკებს, რომლებიც კეთილსინდისიერად მუშაობენ, რაც საბოლოო ჯამში რამდენიც არ უნდა ვილაპარაკო, მოწოდებულია, რომ საუკეთესო ხარისხი მივიღოთ საუკეთესო ფასად და საბოლოო ჯამში ეს ჯანმრთელობაზე აისახება, ასეთ კლინიკებს ამოვიღებთ კონტრაქტიდან. ბატონო, არის უკვე ეს პრაქტიკა დედათა და ბავშვთაში? დიახ, ასეთი ამოიღეთ დედათა და ბავშვთაში ჯერ დავაწეს ეს შეზღუდვები და ზოგიერთმა კლინიკამ მოითხოვა გარკვეული ვადა. აი მაგალითად, რაზე ვსაუბრობთ ეხლა ჩვენ სრულიად ელემენტარულ რამეზე. მოგესალმებით, საყოველთაო ჯანდაცვა არ არის პირდაპირ სამედიცინო ორგანო, ეს არის ადმინისტრაციული ორგანო, რომელიც სწორედ ასრულებს თუ არა კონტრაქტის პირობებს, ამაზეა საუბარი. მაგალითად, ეგრეთ წოდებული მეორადი ინფექციების თემა. კლინიკა, რომელსაც ეზოში უკაცრავად, მაგრამ აბსოლუტურად კლინიკის ეზო აბსოლუტურად არ შეესაბამება იმას, რასაც კლინიკის ეზო უნდა ეთქვას. მიეთით ასე რამდენიმე კლინიკას, მათ აიღეს გარკვეული ვაზა და ის ეზოდან დაწყებული, იმიტომ რომ ეს არის ეგრეთ წოდებული მეორადი ნოზოკომიური ინფექციების თემა, ანუ ეს არის ინფექცია, რომელიც თქვენ შეიძინეთ სავანტყოფო, ანუ ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესდა თუ დამძიმდა, ეს ასე ვთქვათ, სათუო. ერთ-ერთი ეს კრიტერიუმი იყო, რომელიც შეიძლება და მოთხოვნილი ყოფილიყო კლინიკების მიერ. მაგალითად, რეჰოსპიტალიზაციის მოთხოვნა, ანუ კლინიკას აქვს ძალიან ბევრი განმეორებადობა, ანუ გამოიწერა პაციენტი და იგივე ნოზოლოგიით შებრუნდა კლინიკაში. ესე იგი, მან არ უკურნალა სათანადოდ, ხო? ვერ დაიცვა გარკვეული საყოველთაო ჯანდაცვის მოთხოვნები. ანუ იქ აი ამ შეხვედრაზე, რომელიც მე ვახსენე, 32 ტიპიური, ესე ვთქვათ, დარღვევა იყო გამოვლენილი. დარღვევათ, მაგრამ თუ ასეთი დარღვევები გარკვეულ განმეორებადობას შეიძენს, გარკვეულ დარღვევებზეა კონკრეტულზე ლაპარაკი, ძალიან ელემენტარულზე, ასეთ კლინიკებს ჩვენ დროებით ან მუდმივად შეუზღუდავთ საყოველთაო ჯანდაცვასთან წნობას. ანუ ოღონდ ეს იმას არ ნიშნავს, მაპატეთ ბატონაშა, ესეც უნდა უთხრა ჩვენს მომხმარებს, რომ მათ ლიცენზია ჩამოერთვა, ისინი საქმიანობას გააგრძელებენ, მაგრამ საყოველთაო ჯანდაცვაში ვერ ჩაერთვებენ, ვერ მიიღებენ. თუ 2014-ში ერთი წლის თავზე შეიძლება კლინიკებს ნაკლები მოსტილება ქონოდათ ასეთ ურთიერთობისა, დღეს უკვე 4 წელი გავიდა და ჩვენ ვამკაცრებთ ასეთ მოთხოვნებს და იმ ღია კონკურენციაში, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვისთან თანხების მიღებაში აშკარად გამოვლენილია, ხო, კლიენტები, ასე ვთქვათ, კონკურენციას გულისხმობ კლინიკების მხრიდან, ჩვენ კიდევ უფრო იმ კლინიკებს შეუწყობთ ხელს, რომელიც კეთილსინდისიერად ემუშავება სახელმწიფოს, რაც კიდევ იმეორებს საბოლოო ჯამში ამ და სხვა კრიტერიუმების გათვალისწინებით სამედიცინო ხარისხზე აისახება.
აი მაგალითად რეჰოსპიტალიზაცია, რომელიც თქვი, ეს არის პირდაპირ სტატისტიკის ნაწილი, რომელიც ხარისხის რაობაზე მეტყველებს. რა თქმა უნდა. ამ სელექტიური კონტრაქტირების მუშაობა არ განხორციელდება, რა თქმა უნდა, ცალკე და დირექტიულად ჯანდაცვის სამინისტროში. ეს იქნება, ამაში იქნება ჩართული სამედიცინო კლინიკები, სამედიცინო ასოციაციები, რომ მათ ბუნებრივი გადარჩევის გზით შეიმუშაონ, შევიმუშაოთ ერთად ის კრიტერიუმები, რომელიც ასეთ კლინიკებს, ასე ვთქვათ, განთესავს და მხოლოდ საუკეთესო კლინიკებთან მოგცემს მუშაობის საშუალებას. აი ეს არის ერთ-ერთი იმ რეფორმის ნაწილი, რომელიც მომავალ წელს ძალიან აქტიურად იქნება. და ისიც უთხრა ჩვენს მსმენელებს, რომ ეს კლინიკები და ეს ხელშეკრულებები ამ კლინიკებთან გაფორმდება არა მხოლოდ თბილისში, არამედ ქვეყნის მასშტაბით. რა თქმა უნდა, ეს არის მთელ საქართველოზე საუბარი და ჩვენ შევეცდებით, რომ ამ საუკეთესო კრიტერიუმებით მომუშავე კლინიკებს, ასე ვთქვათ, მაქსიმალური ხელშეწყობა ჩვენი მხრიდან აღუთქვათ და გამოვრიცხოთ ის კლინიკები, რომლებიც რაღაცა გზებით ცდილობენ, რომ დაუმსახურებელი თანხები მიიღონ, ანუ არ შემოგთავაზონ საბოლოო ჯამში სამედიცინო ხარისხი. ეს როგორ ჩვენ ვიცით, ბანონაშა, იანვრიდან არის სავარაუდოდ ამაზე მუშაობა მიდის. იანვრიდან ეს თემა გაფართოვდება, კიდევ მეორებ ჩაერთვებიან ამაში კლინიკები და თვითონ დაწერენ, მოგეხსენებათ, სამედიცინო ასოციაციას, საზოგადოებას არ ეშლება იმ კრიტერიუმებს გამო შემუშავება, რომელიც წარმოაჩენს მათ შორის საუკეთესოს და ამ საუკეთესოებს ექნებათ მხოლოდ საყოველთაო ჯანდაცვასთან, აი ძალიან რბილად რო ვთქვათ, კონტრაქტი. დანარჩენები, რა თქმა უნდა, სამედიცინო ლიცენზიაზე ეს აზერბაიჯანს არ მოახდენს, მაგრამ შეეზღუდებათ საყოველთაო ჯანდაცვიდან დაფინანსება და დამიჯერეთ მერწმუნეთ, რომ აღნიშნული იმდენად ძლიერი ბერკეტია, რომ ყველა შეეცდება, რომ კიდევ ერთხელ, ასე ვთქვათ, გააკეთოს მაქსიმალური კონცენტრაცია იმაზე, რომ კიდევ უფრო კეთილსინდისიერად მაღალი ხარისხით იმუშაოს. მეორე ნაწილი, რომელიც სამედიცინო რეფორმას შეიძლება შეეხებოდეს, ეს არის სამედიცინო განფასებების თემა. აი ძალიან აქტიური იყო ბოლო თვეების განმავლობაში, რომ ასე ვთქვათ, ძალიან დიდი განსხვავება ერთი და იგივე სამედიცინო ჩარევაზე სხვადასხვა კლინიკების მიხედვით. მე თავიდან დავიწყე და შემდეგ ზარმა შეგვაწყვეტინა, რომ საყოველთაო ჯანდაცვაში გამოყენებულია ყველა მოდელი. ეს არის კაპიტაციური მოდელი, როდესაც ფიქსირებულ თანხას იხდი და სერვისები არის შიგნით შემოთავაზებული. ეს არის ტარიფიკაციის მეთოდი, ანუ გარკვეულ ნოზოლოგიებზე დაწესებულია გარკვეული ტარიფი, ხედავთ იმისა, გართულებულია თუ არა აღნიშნული დაავადება. ეს არის პირდაპირი ხარჯების მეთოდი, როდესაც პირდაპირ ხარჯებს წარმოადგენს კლინიკა, რა დაუჯდა, განსაკუთრებით ეს ხდება კრიტიკულ მედიცინაში და ასე ვთქვათ, გადაუდებელ მედიცინაში, როდესაც რაც დაუჯდა იმ ხარჯებს პირდაპირ უხდის სახელმწიფო. ანუ ყველა მოდელია გამოყენებული, მაგრამ ჩვენ მივედით უკვე იმ ზღვარზე, როდესაც შეგვიძლია ვილაპარაკოთ კიდე უფრო პროგრესულზე, რომელიც მაგალითად დასავლეთ ევროპის ქვეყნებში ყველაზე პოპულარულია, სკანდინავიაში ძალიან პოპულარულია, ავსტრალიაში ძალიან პოპულარულია, ეს არის ეგრეთ წოდებული DRG, ინგლისური აბრევიატურა, რომელიც ნიშნავს დიაგნოსთან შეჭიდული ჯგუფების მეთოდს, რომელიც განაპირობებს გარკვეული ჩარჩო ფასების დადებას კლინიკებისადმი გარკვეულ ნოზოლოგიებზე და იქ სრულად იქნება, ასე ვთქვათ, ასეთი ფასთა ასიმეტრია გამორიცხული. და შემდგომ ამ DRG-ს, ასე ვთქვათ, საყოველთაო ჯანდაცვის ნოზოლოგიებისადმი მიყენებას და დაფინანსებისადმი მიყენებას. აღნიშნული მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ არაერთხელ გვითხოვს და კიდევ გავიმეორებ, რომ სახელმწიფოს ინტერესი არ არის არც დემპინგური ფასი რომელიმე კლინიკისა, იმიტომ რომ კლინიკა უნდა განვითარდეს, მან უნდა მიიღოს ადეკვატური მოგება, შეძლოს განაახლოს თავისი ტექნოლოგიები, შეძლოს ცოდნა განაახლოს თავისი სამედიცინო პერსონალისა, მაგრამ ეს მოგება არ უნდა იყოს არც ძალიან მცირე და დემპინგი არ უნდა გააკეთოს, არც ძალიან დიდი. იმიტომ რომ შესაბამისად სახელმწიფო ბიუჯეტის და ჩვენი ჯიბეებისგან ზედმეტი თანხები შეიძლება გადაედინებოდეს კლინიკებში, ხო? ამიტომ ამის ოპტიმალურ მაგალითს წარმოადგენს აი ეს მეთოდი, რომელიც მე ვთქვი. ამ მეთოდზე მუშაობა დაწყებული ნორვეგიის და ავსტრალიის. არა, დასავლეთ ევროპის სკანდინავიური მოდელი კიდევ ცოტა განსხვავდება და უფრო პროგრესული არის, ასე ვთქვათ, ვიდრე მაგალითად გერმანიაში მომუშავე. ავსტრალიასაც ზუსტად იგივე მოდელი აქვს თავისი, ასე ვთქვათ, მოდიფიკაციები. ჩვენ შევეცდებით, რომ მაქსიმალური მორგებულობა გავაკეთოთ საქართველოზე. ამ, ასე ვთქვათ, განხილვაში ჩართულები იქნებიან, რა თქმა უნდა, სამედიცინო საზოგადოების წამყვანი ადამიანები და შევეცდებით, რომ, იმიტომ რომ 2006 წელს საქართველოს გამოაცხადა სრული ლიბერალიზაცია სამედიცინო განფასებებში და ეს სამედიცინო განფასება დღეს დამოკიდებული არაფერზე არ არის. შეიძლება ქონდეს რაღაცა ლოგიკაზე, შეიძლება არანაირი ლოგიკაზე კლინიკას განფასების დროს. მიუხედავად ამისა,
საყოველთაო ჯანდაცვა არ იხდის განსხვავებულ ფასებს, ის მათ აქვს თავისი გარკვეული ხან, მე როგორც მოგახსენეთ, ტარიფის ხან პირდაპირ დაფინანსებით, ხან გარკვეული სიმჭიდროვის მიხედვით, ფასთა სიმჭიდროვის მიხედვით გარკვეული ტარიფები, რომელიც კიდევ მეორებ მაქსიმალურად ზღუდავს ასეთი ასიმეტრიული განფასებების დროს მაღალი და დაბალი ფასების, ასე ვთქვათ, სახელმწიფოდან გადახდას. მაგრამ ჩვენ ვცდილობთ და შევეცდებით, რომ გადავიდეთ კიდევ უფრო პროგრესულ მოდელზე. ეს აღნიშნული თვითონ კლინიკებისთვისაც ძალიან პროგრესული და მისაღებია, იმიტომ რომ ისინი ამ აღნიშნული ერთნაირი განფასების პირობებში კიდევ უფრო გაამძაფრებენ კონკურენციას და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამ მიმართულებით გარკვეული პერიოდის მერე გარკვეულ პილოტის გაშვებას შევძლებთ. კიდევ მეორე ფაქარი მთავარი, რომ ამ ყველაფერში ჩართული იქნება თვითონ კლინიკების და სამედიცინო ასოციაციების წარმომადგენლები. აღნიშნული პარამეტრები განფასებისა მოიაზრებს თავისთავში არა მარტო სამედიცინო, არამედ ეკონომიკურ პარამეტრებსაც და შესაბამისად გამოდის ისეთი ოპტიმალური ფასები გარკვეული სამედიცინო დაჯგუფებების სერვისების მიმართ, რომელიც გულისხმობს ამ ქვეყნის გადახდის უნარიანობას, ხელფასების რაოდენობას, რეინვესტიციის და მოგების, ასე ვთქვათ, შეწონილ ოპტიმალურ შუალედს. ასეთი სერვისებზე გადასვლას სხვადასხვა ქვეყანამ სხვადასხვა პერიოდი მოანდომა, ვთქვათ, 1 წლიდან 3 წლამდე. ჩვენ შევეცდებით, რომ ასე ვთქვათ, პილოტი რაც შეიძლება მალე შესაძლო და ოპტიმალურ დროში გავაკეთოთ, რომ ხეირი ამ ყველაფრისგან გამოწვეული, როგორც კლინიკის, ასევე დამფინანსებლის მიმართ, თითოეულმა ჩვენთაგანმა დაინახოს. და შემდეგ ძალიან თხილად, ნაბიჯ-ნაბიჯ მოზომილად, როგორც აქამდე იქცეოდა საყოველთაო ჯანდაცვა და ის კიდევ ვიმეორებ, რამდენიმე ათეული ცვლილება, რომელიც შევიდა, ყველა იყო ძალიან რამდენჯერმე გადათვლილი და ყველა რისკი გამორიცხული, ამ ასე ვთქვათ, ხაზის შენარჩუნებით ნაბიჯ-ნაბიჯ გავათანაბროთ ის ასიმეტრიულობა, რომელიც არსებობს კლინიკებში. ერთი კითხვაც დავასრულე ამ ეტაპზე. ა, კი ბატონო, მაშინ ერთი კითხვაც უნდა დავსვათ. ბატონაშა, უკვე ითქვა დღევანდელ გადაცემაშიც, რომ ათობით, 64 დავასახელე ციფრი, თბილისში გაიხსნა მარტო კლინიკა. ეს დღის წესრიგში აყენებს ასევე ექიმების, მედპერსონალის რაოდენობას, მათ მომზადების დონეს და აქედან მიწოდების ხარისხს, ხო, მომსახურების. აი თქვენ ამ თემაზე რამდენადაც ვიცით, განსხვავებული აზრი არსებობს სამინისტროსა და პარლამენტში. პარლამენტი ერთგვარი შეზღუდვების მომხრეა სამინისტროში ექიმების სხვადასხვა რამდენიმე ადგილზე მუშაობას შეზღუდვას არ ფიქრობენ სამინისტროს. აი როგორ იქნება? თვითონ მე რამდენადაც დასკვნა გამოვიტანე, პარლამენტში არ ყოფილა ასეთი აზრი, აქ იყო ლაპარაკი იმაზე, რომ ეს არ არის კარგი, როდესაც ადამიანი თუნდაც შრომის ნორმების უგულებელ ყოფით, ანუ გადაღლილ მდგომარეობაში შეიძლება აკეთებდეს, ასე ვთქვათ, სამედიცინო ჩარევებს. თუმცა შრომის ნორმა დაცული უნდა იყოს არა მარტო სამედიცინო სფეროში, არამედ სხვა სფეროშიც. მაგალითად, და არ ვიცი, ყველაზე პრიმიტიული რო თქვა, რომ მზარეული, რომელიც დაღლილია და აკეთებს საკვებს, ისიც არ არის სწორი, და მძღოლი, რომელიც დაღლილია და ავტომანქანას მართავს, ისიც არ არის სწორი. მასწავლებელი, რომელიც რამდენიმე ადგილას მუშაობს, ისიც არ მიცემს ხარისხიან განათლებას. ანუ ეს ზოგადად შრომის ნორმის დაცვის საკითხი უფროა. თუმცა აბსოლუტურად ვეთანხმები იმ გულისკივილს, რომ თუ ასეთი შემთხვევები არსებობს და ადამიანი გადაღლილია, რა თქმა უნდა, ეს არ არის კარგი და იმ საკითხს არ წაადგება, სადაც ის მუშაობს. ამიტომ ამ მიმართულებით ჯანდაცვის სამინისტროში ვადასტურებ, რომ ჯერჯერობით არანაირი მუშაობა არ მიმდინარეობს და ზოგადი შრომის ნორმების დაქვემდებარების ქვეშ არიან ჯერჯერობით ექიმები. და ერთი კითხვა, დრო პრაქტიკულად ამოგვეწურა, 2-ოდე წუთი გრჩება მხოლოდ და აი როდესაც თქვენ შეხეთ ამ ძალიან მნიშვნელოვან თემას, რომ მუშაობა ჯერ გრძელდება და იანვრიდან გაძლიერდება, იქნებ ვადას გვითხრათ, როდისთვის ვარაუდობთ აი კლინიკების საკითხის დარეგულირებას? სელექტიური კონტრაქტი ების ნაწილი, პილოტი, როგორც გითხარით, უკვე დედათა და ბავშვთა თემაში განხორციელებულია. იანვრიდან უკვე გვეცოდინება, როდესაც ძალიან აქტიურად ჩაერთვებიან შესაბამისი დარგის სპეციალისტები, მაგალითად, სიტყვაზე კარდიოქირურგიის მიმართებაში შესაბამის სპეციალისტები, სხვა მიმართულების შესაბამის სპეციალისტები და ჩვენ, ასე ვთქვათ, გეგმას დავდებთ, რომელ სფეროში რა სელექტიური კონტრაქტირების ნაწილი იქნება. შემდეგ გლობალურად მიეცემათ ვადა, რომ ასე ვთქვათ, ეს კლინიკებმა და ქსელებმა გააცნობიერონ, იმიტომ რომ დირექტიული და ასე ვთქვათ, ჩავჭრათ უცებ
მეუბნებს საკითხი არ გამოვა, იმიტომ რომ მიწვდომადობა, რომელიც ერთ-ერთი კრიტერიუმი მე ვთქვი იმ სამიდან, რომელიც თავში ვახსენე, უნდა იქნას აუცილებლად გათვალისწინებული, იმიტომ რომ ჩვენ რომ ჩავხსნათ ის კლინიკა, რომელიც ან მონო მხოლოდ ისაკეთებს ამ სერვისს, ან იმ ტერიტორიაზე მხოლოდ ისაკეთებს ამ სერვისს, შეიძლება ამან უკვე ეფექტიც მოგცეს. ამიტომ ძალიან ბევრი რამ არის გასათვალისწინებელი, ამიტომ ასე წრფივად ამ პირობების ჩამოყოლა და ასე ვთქვათ ლექსივით გაწერა სამწუხაროდ შეუძლებელია. თუმცა კიდევ ვიმეორებ, ამ სამედიცინო სფეროს ჩართულობა ჩვენ სწორედ ამაში გვჭირდება, რომ გადაბალანსდეს და შეიქმნას ის პირობები, მაგალითად ჯარიმების მიმართ ცალსახა, რომელიც მე ვთქვი, და იგივე რეჰოსპიტალიზაციების მიმართ ცალსახად, რომელიც ასე ვთქვათ, ამას არ ჭირდება დიდი სხვა ფილოსოფია, მაგრამ სამედიცინო ნაწილების მიმართ ამას ჭირდება, რა თქმა უნდა, და მიწრომადობის მხრიდან ამას ჭირდება სამედიცინო ასე ვთქვათ საზოგადოების უფრო აქტიური ჩართულობა. განფასებაზე მე მოგახსენებ და ამაზე ეს ალბათ შემდეგი წლების განმავლობაში იქნება ძალიან აქტიური სამუშაო და ჩვენ ეტაპობრივად ამის შესახებ გამოაცხადებთ, რომ სადავართ. სხვათაშორის მე გეტყვით, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ძალიან საწყის ეტაპზე ვართ და კონსულტაციების ეტაპზე ვართ იმ უცხოელებთან, რომლებმაც რამდენიმე ქვეყანაში მოახდინეს ასეთი რეჟიმის, ასე ვთქვათ, რეფორმირების ნაწილში ჩართულობა, რამდენიმე კლინიკამ თვითონ გამოთქვა და ქსელმა სურვილი, რომ მოდით ამ განფასების სისტემა ჩვენი კლინიკის მაგალითზე გავიაროთ, იმიტომ რომ მათთვისაც კიდევ მეორე ძალიან საინტერესოა და შეიძლება ითქვას, რომ ბიზნესის გეგმარებისთვის ყველაზე ოპტიმალური ფასწარმოქმნის ნაწილი, რაც გახლავთ, ამ ნაწილში ყველაზე პროგრესული ეს მეთოდოლოგია. ამიტომ თვითონ კლინიკების ნაწილშიც თუ ისინი ამ პროგრესული მეთოდით დაგეგმავენ თავიანთ ფასებს, რომელიც სახელმწიფოსთვისაც მისაღები იქნება და ყველასთვის მისაღები იქნება, მათ შეეძლებათ, რომ წმინდა ბიზნესურად გრძელვადიანად დაგეგმონ თავიანთი კლინიკის მომგებიანი, ასე ვთქვათ, ბედი. და დღეს, ასე ვთქვათ, რა განფასებას აკეთებენ, ეს შეიძლება მხოლოდ ლოკალურ, ასე ვთქვათ, მენეჯმენტმა იცოდეს და მათი მეთოდი იყოს და არა ის საყოველთაოდ ცნობილი, რომელზედაც ჩვენ საუბრობთ. დიდი მადლობა, ბატონაშა, თემები მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან და ძალიან ბევრია ეს ასეთი თემა და ალბათ ყველაფერს ვერ ამოვწურავთ, მაგრამ რაც მოგვაწოდოთ ინფორმაცია ძალიან მნიშვნელოვანია და ამისთვის დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ, ასევე ჩვენს მსმენელებსაც უპასუხეთ. ბატონი ლაშა ნიკოლაძე იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი, სადაზღვევ საკითხებში შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრის მრჩეველი და ბატონ ლაშასთან ერთად მადლობა უნდა უთხრა ჩვენს მსმენელებს. ყველა დიდი მადლობა, ვინც გვისმინა და განსაკუთრებით მათ, ვინც შეგვეხმენა ძალიან საინტერესო კითხვების დაგვისვეს და მოსაზრებების გაგვიზიარეს. ყველას დიდი მადლობა. გადაცემაზე მუშაობდით ნათი არველაძე, ლელა ვაშაკიძე, თამარ ჯანიაშვილი და გიორგი ჩოკოშვილი. ჩვენ ღია სტუდიაში შევხვდებით ხვალ. ასე რომ ხვალამდე გემშვიდობებით.